Medan Muharuri varım çünkü şeyler dişi takmıyor ben. Ამ შესწორებებზე, რომლებიც ჩვენი საერთო დელეგაციის აზრით მოშევდა სამეზობლოში, იმისათვის, რომ არ დაუშვათ არანაირი უკანდახევა ტერმინოლოგიის და იმ ნორმების, რომლებიც წინა რეზოლუციებში არ დაფიქსებული, შესუსტება. იმიტომ რომ ცდილობა რუსეთის მხრიდან, რომ შესუსტდეს ის ტერმინოლოგია, ის დებულებები, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში დამკვიდრდა, არის მუდმივი და გრძელდება ეხლაც. რუსეთის ამოცანა არის არა რომელიმე პარტიის დასუსტება საქართველოში, არამედ საქართველოს სახელმწიფოს დასუსტება. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა ამ მიმართულებით გაგრძელდება და ამ უკანდახევას ჩვენ არ დაუშვებთ.